როგორი ლამაზი თმა გაქვს რაიან, თამზე ზეც ისე კარგად გიბრწყინავს. აუ, ფრთხილად იყურე სად მიდიხარ? ჰა, შენ? აბა აქ რას აკეთებ? ადამიანობას ყიდულობ? არა, ხვალ დიდი დღე არის და ბარბისთვის საჩუქრის გაკეთება მინდა. დიდი დღე? ალბათ ეს არის ვალენტინობის დღე. მე მაქვს ძალიან მაგარი იდეა. ბარბის გაუკეთებ ძალიან ძვირ და მაგარ საჩუქრებს. შემდეგ იგი კარატეს ჩაუტარებს კენს და სანაგვეზე მოისვის და ჩვენ ვიქნებით მაგარი წყვილი. ო, ძალიან კარგი სუნი აქვთ ამათ. ხო, აი დაიჯერე. ნახე, ბარბი, ყვავილები მოგიტანე. ხო, სოფლი დამოკრიფე არა, ესენი მომაშორე. წარმომიდგინე რა ლამაზ საჩუქარს მომიტანს რაიანი. მომიცის ისეთი ყვავილები, რომ გოგონამ თავის შეყვარებულს თავი დაანებოს და მე შემიყვაროს. კიდევ ერთი პაკეტი მოიტანეთ. შოკოლადი. აი ბარბი, მოგიტანე შოკოლადი. შენ თვითონ ხარ შოკოლადი, თან ეს ტკბილი კი არა, მწარე. აჰა. მისალოცი ბარათი კარგია, მაგრამ წარწერები აქვს რა. ვერ ვიპოვე ნორმალური. ო, რაიან, ისეთი რომანტიკული ხარ. არა, არა, ამას თქვენ არ გაჩვენებთ. ვალენტინობის დღეს გილოცავ, ბარბი. ჰა, ეგ არის ყვავილები, ხო? აბა უყურე ეს ბარბი. აა! ჰა. აა, რაიან. ო, ძალიან მაგარია, არა? და ეგეთი პატარა შოკოლადი, ო, როგორი საცოდავი ხარ. აი, იყურე, ეს მართლაც კარგი შოკოლადია. ხო, არ ფიქრობ, რომ ზეზე დადება არის საჭირო. ო, არა უშავს. აი ნახე ჩემი მისალოცი ბარათი. ისეთი მაგარი ხარ, ბარბი. აა, როგორი ცუდია რა, რატომ ვიყიდე? აა! ძალიან მაგარი საჩუქარი იყო, ხო? ხო, ალბათ ჩემთან შედარებით ძალიან მაგარი საჩუქრები ქონდა. ხო, ძალიან მაგარი საჩუქრები. ვაიმე, რა ლამაზი ყვავილებია. ხო, ძალიან ცოტაა, მაგრამ ო, ძალიან საყვარლობაა. და აი შოკოლადი მოგიტანე, რომელსაც ბავშვობაში ჭამდი ხოლმე. არ მიჯერა რომ კიდევ გახსოვს ის და აი მისალოცი ბარათი. მე შენ ძალიან მიყვარხარ, ბარბი. შენ ჩემი მთელი ცხოვრება ხარ. ო, ძალიან მაგარი წერილია. ო, კენ, შენ საუკეთესო შეყვარებული ხარ მთელ მსოფლიოში და ძალიან მიყვარხარ. როგორც ჩანს, ისეთი არ აღმოჩნდა, როგორიც წარმომედგინა. ხო, არც მე..